დილაშაბათ მშვიდობისა საქართველოს ყველა სოფელო და სოფლის მაცხოვრებლებო, უკვე გაღვიძებულებო და ეზო კარმიდამოში მოფუსფუსეებო. დილის მადლი შეგეწიოთ ყველას, ვინც გვისმენთ და ვისაც ჯერ კიდევ გძინავთ მათაც. სიკეთით, სიხარულით და კეთილგანწყობით დაწყებული იყოს ეს დღე თქვენთვის. ახლა კი ჩემი დილის საჩუქარი თქვენ, ანუ კეთილი სურვილებით ამარ ბოლქვაძისაგან. ჯანმრთელობა, ბედნიერება, შრომის უნარი, თქვენი შრომის დაფასება, საკუთარი თავის რწმენა, მომავლის იმედი, ხვავი და ბარაქა, ხეირი, საქმეში ხელის მომართვა, წინსვლა და წარმატება და ყველა სიკეთე მისურვებია თქვენთვის. და რაც გისურვეთ, არც ერთი არ აქცდენოდეთ. დილიდანვე გაუღიმეთ საკუთარ თავს, მეზობელ ახლობლებს და თქვენს კარგ განწყობაზე დადგებით და თქვენი სამეზობლოც. მერწმუნეთ, ყველა ურთიერთობაში მთავარი მაინც კეთილგანწყობაა. ხო, და კინაღამ დამავიწყდა ყველაზე მთავარი. შემოუშვით თქვენში სიყვარული, ასე რომ გვაკლია და ასე რომ გჭირდება დღეს ყოველ ჩვენთაგანს. არა ეს კეთილშობილი გრძნობა ასე კარში გასაგდები. და დემე, სანამ ახლა სიყვარულის ოდა აღმივლენია და დავცემულ ვარ ქათაკად, ის დროა შენი ჩვეული პრაგმატიზმი ძდექო უთხრა ჩემს ლირიკულ წიაღსულებს. რა ვიცი, მე ვარ ჩუმად და გისმენ, იმიტომ რომ სიმართლემ გითხრა, ძალიან სიამოვნებს ყოველ დილით, ისე როგორც ჩვენს მსმენელებს ყოველ შაბათკვირას დილით. ამ არაკაში შეძგადი ხარ და იმიტომ შეძგეწყდება. მინდა რომ გაგრძელდეს და თუნდაც მთელი გადაცემა იყოს ასეთი, მაგრამ ხო იცი, ყველა ფერი გადაცემას გააძლებ, პირობას რომ მოვაწყოთ. ვიდან ბოლომდე იქნება სიკეთილი სურვილი, კეთილსურვილებზე აგებული. ესე იგი, როგორც ამ რიტუალით ჩვენი მსმენელი მიხვდა რადიო პირველი არხის ეთერში სოფლის დილა დემეტრი ერგემლიძე და თამარ ბოლქვაძე, ვიქნებით 1 საათის განმავლობაში თქვენთან ერთად. მოგაზრდით თქვენთვის ძალიან ბევრ საინტერესო, სასარგებლო და საჭირო ინფორმაციას. ძალიან მიხარია ხოლმე, როცა ჩვენი მსმენელი ძალიან აქტიურია ხოლმე და ჩვენთან ერთად ერთვება გადაცემაში, სტუმრებს კითხვებს უსვამს და გვთავაზობს ახალ თემებს ან თავის პრობლემებს ამოჭრიან ხოლმე. და მინდა რომ დღესაც ასეთი ცემა იყოს, ამიტომ შევახსენოთ. ეს ხიბლი აქვს რადიოს. ეს ინტერაქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. გრძნობთ, რომ მხოლოდ არა ვარ მარტო სტუდიაში, არამედ ბევრი ადამიანი გვისმენს ახლა და ისინი ჩვენთან ერთად ცდილობენ, რომ რაღაცა შექმნან და უკეთესად გააკეთონ თუნდაც სოფელში ან სოფლის მეურნეობაში. ტელეფონის ნომრებს შევახსენებ, იმისათვის რომ დღევანდელ გადაცემაში ჩაერთონ ჩვენთან ერთად. 2491192 და 2499192. დაგვირეკეთ, დაგვისვით კითხვები და მიიღეთ კომპეტენტური პასუხები სხვადასხვა დარგის სპეციალისტებისგან. ასევე თუ გადაცემის განმეორებით ნახვის ან მოსმენის სურვილი გაგიჩნდებათ, შემოდით ჩვენს ვებგვერდზე radio1.gr, სადაც მოძებნით გადაცემას სოფლის დილას და იქ არის შემდეგ უკვე ყველა იმ გადაცემის ჩანაწერი, რომელიც აქამდე ყოფილა ეთერში. ახლა კი დრო გავაცნოთ ჩვენს მსმენელებს ჩვენი საუბრის თემა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ქვევრის წარმოების უძველეს ტრადიციაზე და გამოცდილ მექვევრესთან შეგახვედრებთ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება უბრალოდ სატელეფონო ჩართვა სოფელ მაკათუბრიდან, იქნება ბატონი ზაალ ბოჟაძე. დიდოსტატი ქვევრის, ძალიან გამოცდილი მეთუნე. მანამდე კი ქართული ქვევრის შესახებ ცირე მიმოხილვა შემოგთავაზებთ, სანამდე ჩავრთავთ ბატონ ზაალს. იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანილი ქვევრი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ოფისში განათავსეს 2016 წელს. ქვევრი 8000 წლის ისტორიის მქონე თიხის ქართული უნიკალური ჭურჭელია, რომელსაც საქართველოში ოდითგანვე ღვინის დასაყენებლად და შესანახად იყენებდნენ. ქვევრის უნიკალურობა განპირობებულია გარკვეული თვისებების ერთობლიობით, თიხის მინერალური და ქიმიური შემადგენლობით, წყლის თვისებებით, ჰავით, დამზადების და გამოწვის საუკუნეებ გამოვლილი მეთოდებით. მეთუნეობა, ანუ ქვევრის დამზადება, საკმაოდ შრომატევადი და ხელოვნებად ქცეული სფეროა, რომელიც ოჯახური საქმიანობის ტრადიციად გვევლინება და თაობიდან თაობაზე გადადის. დღეს სწორედ ქვევრის დამზადების ხელოვნებაზე ვისაუბრებთ ბატონ ზალიკო ბოჟაძესთან. დილა მშვიდობისა, ბატონ ზალიკო. კარგი, მოძოს. და გვიხარია ძალიან ჩვენთან ერთად რომ ხართ. მადლობა. ბატონ ზალიკო, ახლა გვიამბეთ, როგორ გახდით მეთუნე და ვინ შეგაყვარათ ეს საქმე? როგორ დაიწყო თქვენი მეთუნეობა? მეთუნეობა ჩემი ოჯახის ტრადიცია არის. დიახ. ჩემი წინაპრები ყველა ქვევრის ხელოსნები ყოფილან. დიახ. მეუბნებოდა ხოლმე მამაჩემს. და ასე თაობიდან თაობას გადაეცემოდა თქვენს ოჯახში, ხო, ეს ტრადიცია? ბავშვობა ქვევრის ხელოსნებთან გვერდით გავატარე, მიყვარს, მომწონს ეს ხელობა. ბატონ ზალიკო, აი რა არის საჭირო ხარისხიანი ქვევრის დასამზადებლად? აი რა უნდა იცოდეს მეთუნემ? მოდით ეს ჩვენს რადიო მსმენელებს აუხსენით.
საიდან? ქვევრის, ქვევრის გასავლელა 3 რამ არის საჯირო. დიახ. დიახ, რეებია ეს? თავარია. პირველი, კარგი თიხა? დიახ. დიახ. კარგი გამოწვა, კარგი ხელოსანი. თუ ამ პრინციპს არ დავარღვევთ, შევარჩევთ კარგ თიხას, გამოვწვევთ კარგად, იქნება კარგი ხელოსანი, ქვევრა აუცილებლად ღვინის შესანახად და მოსათესრულად იქნება საუკეთესო და კარგი ჭურჭელი. კარგი თიხა რას ნიშნავს? აი როგორი უნდა იყოს, მაგრამ თქვენთან რეგიონში არის ასეთი თიხა სოფელში? ყველა თიხა, რომელსაც ფერი აქვს წითელი ან ვარდისფერი, იმას არ ნიშნავს, რომ ის გამოდგება იმის ქვევრის გასამზადებლად. ხელოსანმა ისიც მისი გამოწვის გადობის უნარიანობა, ის მსხვევადი, არ არის მსხვევადი, შეზეება, სწორი შეზეება თიხის, ეს არის აუცილებელი, რომელიც ეს თითოეულ ხელოსანს თავის საიდუმლოებაში სხვა თიხის თიხის მასალით, აი სხვა ხელოსანი ვერ იმუშავებს, იმიტომ ვერენდობა არის ის, როგორ უნდა მოექცეს, როგორ უნდა გააშროს, როგორ ცეცხლი, როგორ უნდა გამოწვას, სწრაფი ცეცხლი უნდა, ნელი ცეცხლი უნდა, ასე რომ ყველა თიხას აქვს თავის საიდუმლოება და ყველა ხელოსანს აქვს თავის საიდუმლოება. ბატონო სერგო, მე ერთი რაღაცა მსმენია ასეთი, რომ თიხა ოქროსა და სხვა ფერადი ლითონის მინარევებსაც უნდა შეიცავდესო და მართალია ეს? თიხა საერთოდ ესეთი თიხა არ არსებობს, რომ რამეში თუ იმას გავშიჯავს ჩვენ მიკროემით საშუალებით აღაცები არ ამოშტეს იქ, მაგრამ თავარია ის უნდა აკმაყოფილებს ღვინისათვის იმას საჭირო მოთხოვნებს, საჭირო მოთხოვნებას. ამიტომ ის რომ არ არის პირველი თავარი დასაერს, რომ მასში მოთავსებული ღვინო არ უნდა იყოს ორგანიზაციის საშიში, ცუდი მომწამლავი არ უნდა იყოს, ეს არის თავარი. და უნდა ამჟავდეს ღვინო, ხო? ჩიდებოდა ლაბორატორიული კვლევა, ჩიდებოდა ჩვენი მოპაპა ოდითგანვე, რომ 1000 წელია მეთუნეობა საქართველოში არსებობს და ჯერეთი ქვევრის ღვინისგან ცუდი ზემოქმედებით ადამიანის დანაკარგი არ არის აღნიშნული, მაგრამ დღეს იმ დონეზეა მისული ტექნოლოგია, რომ აინტერესებს სობლიოს თუ როგორი რა შეიცავს გუნდო, თუ ის საშიში არის თუ არა, ეს რაღაც. ამიტომ თქვენს კარგად გეხსენებათ, რომ საქართველოს აღებული მიწა დაკვლეული იქნა გერმანიის ლაბორატორიაში, მოცემული გვაქვს ცხრილები თუ რომელი რა შეიცავს და ნუ საშიშეც არ იყო, მაგრამ დღეს უკვე ეს კი ჩატარდა სერიოზული კვლევა. ხო, ჩატარდა და ეს ასე მოველოდი ჩვენ ხელოსნები, რომ ფიხაში ისეთი საშიში ზომითაც ჩვენ მუშაობთ და სხვა თიხები ახლა არ ვიცი, მაგრამ ზედისაც ხელოსნები მუშაობენ და ეს არის მამაპაპური გადაეცემა ყველა თაობას საშიში, მასში არაფერი არ ამოუჩენია. აგვიხსენით, რას ნიშნავს თიხის დავარგება? უნდა დავარგო? დავარგება რას ნიშნავს? აი თიხა ჩვენ უძახით აღალო მიწას, უძახით რახლება, ესე იგი ყველა კარიერზე ხელოსან როგორ არის ხელოსან, ის შეიძლება სულ ადღას 1 მეტროში ან 1-20 სანტიმეტრის გვერდზე იგივე ფერის მიწა მოჭრა, მაგრამ ის არ იყოს ვარგისი საშენებლად, იმიტომ რომ იმას ცეცხლში ვერ გამოიყვან თეას, ან დაგემსხრევა, ან ეს ტემპერატურას ვერ უძლებს გამოწვის ტემპერატურას და რა ვიცი, ესე იგი ეს ბუნებრივად არის, ადამიანს ათვისებული აქვს ხელოსანს, თუ რა უნდა გააკეთოს კარგ ხელოსანს. თქვენ სად იპოვეთ ეს თქვენთვის გამოსადეგი თიხა? თქვენ სოფელშია თუ საიდუმლო მოგაქვთ? ეს თითქმის საქართველოს მრავალ კუთხეშია მიმოფანტული, მაგრამ ვინაიდან ახლა აქ ხელოსნები ჩვენ დაინტერესებული არიან თაობიდან თაობას გადაეცემ, მე ვარაუდობ, რომ ასეთი თიხა სხვაგანაც იქნება. მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული გამოდის მაინც იმერეთში. მაკათუბნის ხელოსანს გამოსდის. მე კიდე გამიგია, ხელზეც არის დამოკიდებული, მაგრამ ხელოსანზე დამუშავებაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული, უბრალოდ არ შეგაცხოთ და რო ავიღოთ ფიცარი და ორ ხელოსანს მიწე, ერთი ისე ლამაზკარებს გამოიყვა, შეგიძლიათ სასწაულს და მეორე შეიძლება ვერაფერ გამოიყვანოს შეიძლება. აა, გასაგებია. მე როგორც ვიცი, თქვენი ქვევრები არის ვიზუალურადაც ძალიან განსხვავებული, არა მხოლოდ ხალისხით, არა რაღაცა ვაზები ახატია ჩუქურთმები და ასე შემდეგ. თქვენი იდეა იყო, რომ ესე გაიკეთებინათ? თუ სადმე ნახეთ. ეს იდეა იყო საფრანგეთის იდეა, მომცამან ისა, ეს იდეა ნახაზი, მაჩვენა სურათი და ამის მეფეი ჩუქენ ზვალ.
რამდენი დღე სჭირდება ზოგადად ქვევრის მშენებლობას და როგორ ხვდებით, როდის უნდა შეიტანოთ გამოსაწვავად? ანუ მაგალითად, ერთ ორტონიან ქვევრს რამდენი კაცი სჭირდება, რომ აი ქურამდე უნებლად მიიტანოს? ისმენთ. ქვევრის გაშრობა დამოკიდებული არის ამისზე და მასალის ხარისხზე. თუ მასალა ნაკლებად სველია, შეიძლება რამოდენიმე 1-2 დღით აქეთ მოიგო. ასე დამოკიდებული არის ამისზე. თუ სული ამისი იქნა, შეიძლება 1 კვირის გასაშრობი, როელი 1 კვირაში გაშრობა, შეიძლება 1 კვირაში კი არა 10 თვეში გასაშრობა. ასე რომ თავარია რომ ჩვენ შევამჩნიოთ ეს მდგომარეობა, როდის არის გამოსაწვავი თუ არა, ზუსტი დროის განსაზღვრა არ შეიძლება. რომ მაინდამაინც ადრეში უნდა გამოუწვა, ან 5 დღეში უნდა გამოუწვა, თვითონ გვიჩვენებს პროდუქტი. ეს რა პერიოდი ჭირდება მას, ხო? ინდივიდუალური. და ამ პერიოდები შეიძლება თქვა, თუ სტაბილური ამიდი არის, შეიძლება დამზადებიდან პატარა მოცულობის ქვერები გაშრეს ათ დღეში, ორ კვირაში. დიდი მოცულობის ქვერები შეიძლება გაშრეს სამ კვირაში ან ერთ თვეში. ასე რომ მიტითებული დრო მაგაზე არ შეიძლება, ამის ზოგადად დამოკიდებული. საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია, როგორც მივხვდი, ანუ. არა, უნდა იცოდეს, ხელოსანმა ჩადგმის შესაძგმელი, აი გამოსაწვავი არის თუ არა. დიახ. თვითონ უნდა შეატყოს იმას, შეიძლება ათ დღეში იყოს შესაძგმელი და გამოსაწვავი, შეიძლება ერთ თვეში იყოს, შეიძლება კიდე მეტის მეისადოს. თუ ქონიათ შემთხვევა ისეთი, რომ გაგტეხიათ ქვევრი. აი სანამდე ქურასთან მიტანას, ახლა ერტონიანს და ორტონიანს საკმაოდ დიდი ძალის ხმობა და ბევრი ხალხი, რამდენი კაცი გჭირდებათ, რომ აწიოთ ახლა ამ ხელა მასა? სიდეს გააჩნია ორტონიანი ქვევრი თუ არის, დაახლოებით 8 კაცი მინიმუმ ჭირდება. მერე დაბლა ახლა ტონიანი თუ არის და ტონახელი 6 კაცი ჭირდება. ო, ესე იგი დამხმარეც გჭირდებათ ამ დროს აუცილებლად. და ვინ არიან ეს დამხმარეები? თქვენ თანასოფლები? არა, საჭირო მარტო ხელოსანი ფიზიკური ძალა ჭირდება გადაადგილების დროს, ხოლო თუნდაც თავისი სიფრთხილეების და ნორმების დაცვა. და ქურას რა შეეხება, ეს თქვენ თვითონ აშენეთ? სადაც გამოსაწვავი. ყველაფერი, ყველაფერი ქურა არსებობს, ხელოსნები რომელიც ქურას აშენებას ვერ ფლობენ, ან რაღაცას ვერ ფლობენ. მე უკვე ნახევარი საუკუნეზე მეტი ამ საქმეს ვემსახურები და დამოუკიდებლად შემიძლია მიწის მოძიებაც, სათანადო ხელსაწყოების დამზადებაც, ღუმელების გაკეთებაც, რა ვიცი, ყველაფერი. მოკლედ ესე იგი ოქროს ხელება კაცი ყოფილ ხართ. კი. ბატონო ზალიკო. კიდე რა მინდა გითხოთ, იცით, ქვევრი ხო გაგვთვის მოკლემეტრაჟიანი ცნობილი ქართული ფილმი ნანახი. კი. ერთი ეს ამიხსენით. აუზი ეს კაროს რო ეცახიან. ქვევრის ყელი როგორი უნდა იყოს? ხო. უნდა ეტეოდეს ადამიანის შიგნით, ხო? უნდა შეესაბამებოდეს თავის მოცულობას, ახლა როგორც პატარა კაცო დიგიტალი გოუკეთო გამო ამბიტალო. მე თვითონ ამ დავარღვიო და თუ გემონობაზე ვლაპარაკებ, საქართველოს საქმეთა ისეს გააკეთებ. აჰა. ეხლა იცით კიდევ რა მაინტერესებს? აი დამღები სულ იყო, ეხლა მე მინახავს ინტერნეტ სივრცეში თქვენი წინაპრების, ისინიც დაიწერა ამის შესახებ, აი კაპანაძეების, ივანე კაპანაძე იყო კიდე ასეთი კაცი, რომელსაც ასევე ჰქონდა თავისი დამღა დადებული, ის სოფელ ტყებლოვანიდან იყო, ტყებლოვანაში არის გავრცელებული მექვევრეობა. მე ხო ისე არის გავრცელებული, კი ბატონო. და აი იცით ამ დამღის დადებით, ესე იგი თქვენ უკვდავყოფთ თქვენს სახელს, ხო? ნამოქმედი. აი როგორ არჩევთ, როგორი ტიპის სახელი და გვარი უნდა მიაწეროთ, რამე ორნამენტი თუ თქვენი გემოვნებით აკეთებთ ამას ყველაფერს? ახლა მე მაგალითად ესეთი დამღა მაქვს, რომელიც აწერია ჯორჯია გეორგია საქართველოს და ჩემი სოფლის სახელი, სოფელი მაქათუბანი ზალიკო ბოჟაძე. მე ეს ავიჩიე მაგალითად ამ დამღით მუშაობ დღემდე. ხოლო სამწუხაროდ დაალი ამ დამღას ეს მოგვიანებითი ხელოსნები არაქსელ ნიშნულობა და ახლა დღეს ამზადდება ქვევრები, მაგრამ უდამღო ქვევრები ახლა ვინც ყუთავს იმას შეუძლია გაამზადონ კაც. დასაკვირველია. ნუ ესე იგი თქვენი ხელწერა უნდა. ხო, ყველა ნახატსაწერია, ხა ლეონარდო და ვინჩის ნახატსაწერია, ხო, მაგრამ და ვინჩი ბოლოს და ბოლოს. დასასრულს თუ მოუცემთ ეს. ჯერ არა. კიდე რამდენიმე კითხვა. კიდე გვაქვს რამდენიმე კითხვა. აი თქვენ თქვით, რომ რაღაცა ინგლისური ასოებით აწერია ჯორჯია და მაკათუბაინა თქვენი სახელი. ეს ალბათ იმიტომ, რომ უცხოეთშიც იცნონ, მოკლედ, საიდან არის წარმოშობილი, ხო, ეს პროდუქტი. კი, თქვენი ქვევრები იყიდება, რა ვიცი, რა ძალიან ბევრ ქვეყანაში ქსმენია ამის შესახებ. მაინტერესებს როგორ გაითქვით არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში სახელი. შემქურებში
ხუინო მრავალ ქვეყანაში არ შეა, იაპონიაში, იტალიაში, ინგლისში, საფრანგეთში, სლოვენიაში წაგვითხრეს გუშინ. საქართველოს ყველა კუთხეში. რა შეეხება გაცნობას საქართველოში შიგდაც საუბრობ, ჩემ ქოვრას არასოდეს არ შეურცხველია. ამან მომცა სახელი ჯერ საქართველოში. საქართველოში მეზობელ სოფლებიდან მოყოლებული აღმოსავლეთ დასავლეთ ნაწილში კუთხეში არასოდეს არ მოსულა ჩემთან კლიენტი და არ უთქვასო გაიბზარა. ვინო გააფუჭავ საბედნიეროდ. ამის შემდეგ ამ საახლობლო იპოვა ალბათ ახლა და ურთიერთობა ქონდა სხვა სხვა ქვეყნებთან და მოხდნენ ჩემთან იაპონელები მოხდნენ მაგალითად ერთ-ერთი ორი ჟურნალისტი თეიკო და მაიკო მოგზაურობდა საქართველოში რომელიც წერდა ქართული მემკვიდრეობის სხვადასხვა მიმართულების იმას აგროვებდა მონაცემებს და მოხდნენ ჩემთან დაინტერესდნენ დავმეგობრდით და მათი მეშვეობით მოხდა ჩემი ქვევრი მასში იაპონიაში რა შეეხება პირველი უცხოელი ვინ იყო აი რომელი ქვეყნიდან იყო პირველი იტალია ესკო გრავნერი ასეთი პიროვნება როგორ გაიცანით ეს კაცი როგორ მოგადგათ თქვენ მაკათობაში ჩემთან მაგრამ აქ ალბათ ვინმე ეყოლებოდა ალბათ ყავდა ვინმე მიმსწავლებელი მეღვინე ხო ალბათ დავიცი თვითონ მოგზანდა ჩემთან ოჯახში პურის მივიწვით ვისაუბრეთ და დაინტერესდა ჩემი ქვევრებით. ამის შემდეგ მე დავამზადე დამჭირდა ერთი სეზონი და უმზადე ქვევრები და წაიღო იტალიაში და ყოფილია. აჰა. და დღემდე მოკლედ გააქვს საქართველოს. ნე, გადავიდა ერთი მეგობრიდან მეორე მეგობარზე იმას სხვა ქვეყანაში ყავდა მეგობარი ასე გაითქვით მთელ სოფლიოში სახელი. მე ვიცი რომ თქვენი ქვევრი არის ყველა კონტინენტზე. მართალია ეს ამბავი, ხო? კი, მართალია. და ძალიან მეამაყება მე პირადად. კეავტრაბა ხო, მართალია. ბატონო ზალგო, თქვენ შესახებ კიდევ მსმენია რომ წელიწადში 200 ცალს ამზადებთო და როგორ აუდიხართ ამდეს ვინ გეხმარებათ? ეს 200 ცალი არის სხვა სხვა ზომა. ამაში შედის 100-წლიანი, 200-წლიანი, ვოლტონიანი, ტონახალიანი და ასე შემდეგ. შვილები მეხმარება სამი ბიჭი ყავს. და მუშაობენ თან მაგრამ ეს არის სეზონული სამსახური მუშაობა და სეზონზე როცა აქ საშუალება მეხმარებია შვილები როგორ დაინტერესდნენ თუ აპირებენ რომ ეს უდიდესი მემკვიდრეობა ეს უდიდესი ცოდნა რაც თქვენ გაქვთ რომ მათაც გაიზიარონ ისწავლონ თქვენგან ჩეჟორებით აღარ დასაქმებულები არიან მუშაობენ თან სამას რა ქვია სამსახურში სახელმწიფო სამსახურში და მაგრამ სურვილი აქვს ხო რომ ისწავლოთ? კი, იციან, მიწის შეძლებას, მოტანას, დამუშავებას, გამოწვა, ყველაფერი იციან, მაგრამ დრო არ აქვს. სეზონური არის და ზაფხულზე მეხმარებიან და ხო, კიდე რა მაინტერესებს, ესეთ ბატონ ზალიკო, აი როდის იწყება სეზონი, როდის არის თქვენ თქვით რომ სეზონური არისო ქვევრის დამზადებაო? როდის იწყება? აპრილში დაწყება, აპრილში დაიწყება, მაგრამ ესე იგი დამოკიდებული ვარ ბუნებაზე, გლობალური დათბობა დაიწყება, დაიწყება თუ დათბობა რა შეიძლება? ამ ყველაფრის პარალელურად მე მაინტერესებს ახლა ქვევრი რასაკვირველია ღვინისთვის გვჭირდება. თქვენ თვითონ ხომ არ ეწევით მეღვინეობას, მევენახეობას თქვენი ქვევრებში თუ მხოლოდ ქვევრები შემოიფარგლებით? საოჯახოს ეწევი, ისე არა მეღვინეობა, საოჯახოთ ვაზის მოვლა, დარგვა. რაჯიშის ვაზი გაქვთ? რაჯიშის ყურძენი გაქვთ? ციცხა, ციცხა. ციცხა, ხო? ციცხა. მე ასე მიმაჩნია საუკეთესო ჯიშია შამპანეული სოფლიოში. აჰა, იმერეთში კი ცნობილი და სახელგანთქმული. ბატონო ზალიკო, ერთხელ ერთმა ცნობილმა მეღვინემ ასეთი რამე მითხრა, რომ ქვევრი იმ შობიარე ქალს გავს, რომელსაც კარგი ღვინო უნდა დაბადოსო. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? შეკითხვა ვერ გავიგე. ერთმა ცნობილმა მეღვინემ ერთხელ მითხრა, რომ ქვევრიო იმ შობიარე ქალს გავსო, რომელსაც კარგი ღვინო უნდა შვასო. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? უნდა ახლა ალბათ იმან იგულისხმა, რომ როგორც მუცელი აქვს ქვევრს. ალბათ ასეთი გამარტივით თუ იგულისხმა. აქაც ალბათ ჯამთელი უნდა იყოს, ჯანსაღია ჯამთელი ბავშვი გაჩინოს არა. კი ბატონო. ხება კარგი ღვინოს. დიახ. ძანეთ გისმენთ. აი კარგი ღვინოს რა შეეხება, ამას უნდა სამი პირობა უნდა ამასაც. კარგი ქვევრი უნდა. კარგი მასალა უნდა, კარგი ქვევრი უნდა, კარგი გამოწვა უნდა და კარგი ტექნოლოგია, მარტო ქორმა, რაკნას თუ ტექნოლოგმა თავისი საქმე აკეთა. აი ამასთან მაინტერესებს თანე ქვევრი გასაგებია რომ შეიძლება წაიღოს მეღვინემ ჩაყაროს ქვევრები შემდეგ როგორ უნდა მოუაროს შემდეგ რა წესებია ამისთვის ხო ქვევრის მოვლის რა წესები არის
ქვევის მოვლა, ესე იგი ხარისხი, ქვევის ხარისხი დამოკიდებული არის ხელოსანზე, ხოლო ღვინის ხარისხი, როცა ქვევრა მართალია, რა ვთქვა რომ მაშინ თვითონ ტექნოლოგია არ არის ყოფილი და მე იცით რას გულისხმობდით ჩვენ ეს კითხვა რომ დაგისვით რომ ქვევრს როგორ უნდა მოუაროს ქვევრს ხო წეჭირდება კაცო გარეცხვა ხო რითი უნდა გაირეცხოს რა საშუალებით ანტისანიტარია ხო უნდა იყოს ქვევრსა რა თქმა უნდა სისუფთავე პირველი ეგ არის სისუფთავე ქვევრის რომ ის არის იმაში ნახება სასმელი პროდუქტი დიახ და სისუფთავე უნდა დაიცვას რა თქმა უნდა პირველი რიგში სისუფთავე და მეორე კარგი ტექნოლოგია რამდენად მისაღებია თქვენთვის ესეთი ფორმა როცა შიგნიდან მაგალითად სვილით წმენდნენ ხოლმე შიდა კედლებს სვილს სანთლით გასანთლა გამოსანთლა რამდენად მისაღებია ვინაიდან ქვევრი არის ძალიან რთული მოსავლელი სვილის დაფარის გარეშე ჩვილი არავის ხელს არ უშლის, ის არის ანტისეპტიკური, არავითარი ბაქტერია ემაში არ შეიჭრება, არის ადვილი მოსავლელი და ის დაუფარავი ქვევრია ძალიან რთული მოსავლელი. ხაი ხაერიდანაც იღებს, თავი არ უარეს, მაშინაც იღებს ბაქტერიებს. თუ ერთი შეიჭრა ემაში შიგნი ბაქტერია იმ ფორებში და ამ ერთხელ გაგიფუჭდა, არ არსებობს ფორინქოვის გამოკეთება. დამთავრდა უკვე ის ქვევრი. ეს თელმოსვიმან მიიღო უკვე ევროპამ ყველა მიცის რომ ბუნებრივი ფუტკრის სანთელი არავითარ რეაქციაში არ შედის ღუნოს ხელს არ უშლის არავითარ თავისი გენონური თვისებებით ბიოლოგიური თვისებებში რეაქციაში ხელს არ უშლის და არის კარგი მოსავლელი და აი უფრო პრაქტიკული. ბატონ ზალიკო, ჩვენ ერთი მსმენელი ყავს, ალბათ შეკითხვა აქვს თქვენთან, აბა მოусმინოთ. დილა მშვიდობისა. გამარჯობა. მშვიდობისა. ისმენთ. შეიძლება მე შეკითხვა ხა ბატონო? კი ბატონო, კი ბატონო. მაქსახი ქვევრი. ასე დაახლოებით 100 ლიტრამდე 80 და მაინტერესებს მისი გაგება როგორ გავიგო ის გაკეთილია თუ მწერია. კანო გაჟონვა ხო არ მიდის ღვინის ამის გაგება გაიგო. გასაგებია. ანუ ვიზუალურად ესე მთელია, ხო არ ეთყობა ვიზუალურად? ვიზუალურად მთელია, მაგრამ მე ვერ უგებულო კიმას, როგორ შეიძლება თუ შეიძლება მადლობა. გასაგებია. ხო, წალი რომ ჩავასხათ? ბატონო ზალიკო, აი როგორ უნდა გავიგო ჩვენი მსმენელი გეკითხებათ თქვენ რომ ქვევრიო გარედან ზევიდან არაფერი არ ეტყობაო, გატეხილია თუ არა, ხო არ აპარებსო ღვინოსო? ვიზუალურად შეიძლება თვალი დარიხებებოდეს, ამიტომ უნდა გაიშინჯოს წყლით. აჰა. 3 დღეღამე, მაქსიმუმ 3 დღეღამე, ან 24 საათი დააყენოს, გაამსოთ ეს წყლით, დაინიშნოს ადგილი, თუ იმან მოიკლო, ესე იგი ჟონოზე გადის, თუ არ მოიკლო, ესე იგი არ გადის. აჰა. მე რა მარტივი ყოფილა. ბატონო ზალიკო, როგორ ფიქრობთ, თქვენი ქვევრები რამდენ ხანს გაძლებენ? რა დროს გაუძლებენ? რა დროს გაუძლებენ და მე მგონი საუკუნეებს, არა? ხო, ახლა ახლა თუ ქვევრს სწორად დავამუშავებთ, მაშინ მოთავსებული ღვინო არასოდეს არ გაფუჭდება. თუ კარგად დავამუშავებთ, ამ დამუშავებაში შედის ზუსტად ის შიგნიდან დაფარვა ფუტკის სასანთლით. კარგად მოვლილი ქვევრი უსასრულო საუკუნეები მუშავებს. ხოლო თუ ის მუშამ მდგომარეობაში არის, თუ მიატოვე 5 წელი და 10 წელი წადი და მე კიდე მეინდომა ღვინი შეხმენ თავღია და თო ეგრე არა. მასე არ გამოვა. თუ მუშამ მდგომარეობაში არის? დიახ. უსასრულოდ იმუშავებს. კიდევ ერთი მსმენელი ყავს, აი ძალიან ინტერესი დიდი გამოიწვია თქვენმა საუბარმა. დილამშვიდობისა მოგესალმებით. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს თუმარს და მის გამრჩეხელებს, მართლა ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. შეკითხვა ასეთია, როგორ ჩანს ეს მაქათუბანი არის იმერეთი. ასენა რომ მხოლოდ ეს სამი ვაჟი ყავს, რომელიც მას ეხმარებიან. ამ მაქათუბანის გარდა მის ახლომახლო სხვა სოფლები თუ არიან ჩართული და იმ სამი ვაჟის გარდა ამ ტრადიციულ ქართულ ხელობას ასე დავარქვათ, თუ ყავს გამგზელებლები და ერთიც მინდა აღნიშნო, ეს გადმოცემით ვიცი, ზესტაფონის რაიონი არის ტფრინი, ასეთი სოფელი ალავერთთან ახლოს და რაღაც ერთ-ერთ გადაცემაში დიდი ხნის წინ იყო, რომ იქ არის ძალიან მრავალ ტონიანი ქვევრები უპატრონოდ
ჩხეიძეების საგვარეულოზე. იქ ნე მოვიდიოთ როგორ თბინმე გამოუჩნდა არის დაცული თუ არ არის. ძალიან უზარმაზარი ქვევრებზე იყო გადაცემა. საინტერესო ინფორმაცია, რომელი სოფელი თქვით თქვენ? ზესტაფონი. ეს არის ზესტაფონის რაიონი, უნდა იყოს ალავერტთან ახლოს. აჰა. გადმოცემით ვიცი მე, ამაზე მოდესღაც გადაცემა ყოფილა, ალბათ რამდენიმე. საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ, ჩვენც დავინტერესდებით. ისე სულ მენანებოდა და მეწოდებოდა, რომ რატომ იყო ასე ესე იგი მიტოვებული. მიტოვებული. ბუნებრივია ის საგვარეულო გაქრა და ქვეორები დარჩა, მაგრამ უზარმაზარი, არ ვიცი, ეხლა მე მისი ტევადობა რამდენი, მაგრამ აბა ვკითხოთ ბატონ ზალიკოს, მან რა იცის ამის შესახებ. ეხლა მაინტერესებს კიდე იმ სცენარეს, წვანე ეკლიანი სცენარია, რომელსაც მოიძიებენ ხოლმე და სარცხი ქვია მგონი რითაც ესე იგი რეცხენ, დამავიწყდა იმ სახელი სცენარი და დღესაც თვა ძალაში ბაბუაჩემი ქვევრში ჩადიოდა, მიიმალებოდა მის მუცელში და ისე უსხავდნენ წყალს. საინტერესო მოგონება ქონდა და საინტერესო ინფორმაციაც მოგვაწოდეთ. დიდი მადლობა, რომ დაგვიკავშირდით. ბატონ ზალიკო, თქვენ რა ხსენიათ აი ამ დიდი უზარმაზარი მიტოვებული ქვევრების შესახებ? სოფელი თქვენი მე კარგად ვიცი, ხოლო მაგის შესახებ ამხსენია და დავინტერესდები და კი ბატონო. ახლოსაა ჩემიდან და აი ახლობელი სკოლა და ინფორმაციაც მოიპოვებ. ხო, კიდე ქალბატო ზაინტერესებდა, რომ გარდაშვილებისაო, აი შეგირდები თუ ყავთ, როგორ ჩანს ეს ქონდა მხედველობაში, იმიტომ რომ საცოდაობა ასეთი ცოდნა, როგორიც თქვენ გაქვთ, დაიკარგოს, ხო? Ну, ჩემსოფელში და ყველა აკეთებდა თითქოს ყველა ოჯახი 60-იან წლებში, მაგრამ რაღაცას ამ სურვილი არ გაუშტათ, იმიტომ რომ ვერ დააკმაყოფილეს თავისი გაყიდვადი არ იყო მაშინ. სამოდურები მიიღეს რა, ესე ქვევრი უნდა გამოადგეს ადამიანს, ესეთი რაღაცაა, რომ ამის პასუხისგებელი უნდა იყოს და რაღაცათო აი პასუხისგებელი ალბათ ვერ შეძლებს და დაანებს თავი. ო, კიდე ქალბატონ ზეთი შეკითხვა ქონდა, რომ რაღაცა მცენარე ახსენა. სარცხი, სარცხის დასამზადება. მეცნობა, მეცნობეგარი თავგისარა წვანე. ასები ხეხებოდა კრაზანი, ხეხებოდა თავგისარას, იმას გააკეთებდნენ ჩორკს, ჩადიოდეში ხეხავდნენ, იხეხებოდა ბლის წყავით. რითი ხეხებოდა? ბლის წყავით, ბას გარემოს მცარებას უზახიან იმას ატყავდნენ, იმას და ინიც აპიმასებოდნენ სარცხელი. რა საინტერესო რაღაცები გავიგონე ახლა პირველად მასში ბლის წყალი. ეს საინტერესო მოძიებში. სარცხელი ახლა წიგში არის, ეს სპეციალური წიგნია, ის იმუნობის შემაზე არის სპეციალური ბროშურა, მასში არის ეს ინფორმაცია. წიგნი დაჩაინდან ესე იგი ქვევრის დაბადებიდან მოყოლებული, ვისი სარცხი საშუალებები რა იყო, იქ თავგისარათი დაცხებოდა, კაზანეთი დაცხებოდა, ოფიციოთი დაცხებოდა, კირისხნაეთი დაცხებოდა, ნასისხნაეთი დაცხებოდა. კიდევ ერთი მსმენელი ყავს დიოქსიდობისა. გამარჯობა. გისმენთ? გამარჯობა. ეთერში ვარ? დიახი ბატონო. მოგესალმებით. ძალიან კარგი გადაცემები გაქვთ, რომელიც საჭიროა საქართველოსთვის და ყველა სოფლის მეურნეობის მუშაკისათვის. ერთი შეკითხვა მაქვს და განმარტება მინდა. თქვენ ახსენეთ, რომ ცვილით ქვევრის შიდა ზედაპირის მოკალვა ზედაპირანაზე. რა შეიძლება ქვევრის დანიშნულება არის, მას ფორები რო აქვს, ეს არის თერმოსისთვისება. როდესაც მოიკალება უკვე კიდე მინიშუტილში ყოფილა ის ჩასხმული და კიდე აი ამ ცვილით მოკალულ ქვევრში. აბა ბატონ ზალიკოს კითხეთ ერთი რა აზრის რა მაგას. კი ბატონო, ბატონ ზალიკო, აი გესმოდათ ალბათ. გესმოდათ, ხო? კი, მესმის, მესმის, რა თქოს გამიყოს. აბა რა ვუპასუხო? ანუ ფორები ხო ისება რეალურად ამ ცვილით, როდესაც შეგიძლია მოკალოთ. იხურება უფრო სწორად ფორები და ვეღარ სუნთქავსო, ეს კონდა ალბათ ხედელობაში ქვევრი. რა ხდება? აი ძველი ქვევრები იშვიათად ხდებოდა მოკალული და ვარქოთ მაგას. ვინაიდან მოკალული მოუკალავი ქვევრა იყო რთული მოსავლელი. რთული მოსავლელი და ადამიანი მეორეს არასწავლდა, რომ ეს იყო ადვილი მოსავლელი. რა შეეხება ფორების დაფარვას? დაკვლეული არის, არსებობს საჭმელი პროდუქტების სპეციალური რა დავარქვათ იმას ლაქები თუ კრასკები, ასეთი მასალა არსებობს, იტალიური მასალა ეპოვენი, რომელთაც იფარებოდა საჭმელი და საჭმელი პროდუქტების შიგა ზედაპირები, რომელსაც აქვს სუნთქვის კოეფიციენტი. ასევე სამთელ თუ ევროპა
აი რავი ხوار დიდი ჩამონათვალი ინგლისის საფრანგეთი თუ იტალია თუ რაღაც და ესე იგი ყველა მიიღო ამოსამთლა ვინეიდან ის აკმაყოფილებს აქვს სუთხის კოეფიციენტი ა გასაგებია არის ანტისეპტიკური და იმაში ვერ იჭრება ის და იმაში შედის ინფორებში ის თუ ეთქალვე ან ზმარმადეიბუდა ზმარის ბაქტერიებმა ან სულის ბაქტერიამ დაიბუდა ძნელი გამოსადენია იქიდან ამიტომ როგორც მწერ შემოსაზრება არ არის ესე იგი აკმოყოფილებს ის აკმოყოფილებს აი გარკვეულ მოთხოვნებს ხო სუნთქვის კოეფიციენტი აკმოყოფილებს რომელიც ღვინოს სჭირდება თავისი წარმოებისათვის და თავისი ფუნქციისათვის და ესეთი ის მოდის და მეგრელებიდან გამომდინარე და ყველა მეღვინეებიდან გამომდინარე ვამბობ ამას და სხვათაშორის ყველა მსოფლიო მეღვინეებს ვისნობ თვითონ ვიყავი დელგუსოს ლაბორატორიაში იტალიაში და მომსმენელი მაქვს და იმათაც მოისმინეს და დღეს სოფლიოში აღერებული არის ფუტკრის სანთლით დაფარული შიგა ზედაპირი და ასე რომ მესმენელი ოთახაზეც მე ვერაფერს ვერ ვიტყვი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზალიკო. კიდევ ერთი მსმენელიც, კიდევ ერთი ზარიც გვაქვს. ვერ გელევა ჩვენი მსმენელი ბატონო ზალიკო. არ უნდა თქვენი ეთერი და გაშვებით. სტუმარ მასმედია ძალიან საინტერესო გადაცემა და გამახსენეთ სწორედ სოფელში ბაბუა როგორ ამზადებდა ღვინოს და როგორ რეცხავდა ქვერს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ზალიკო. უღრმესი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. აი თქვენ თვითონ დარწმუნდით რომ ჩვენ რადიო მე რო გთხოვეთ, ეს ქორები ძალიან მიყვარდა, ძალიან შეყვარულა ქორებზე ლექსებს აკვალიფიკაციად. ახლა მე გეტყვით, მე მიმაშნია რომ ქორების დამზადება სხვა თითის ნაკეთობასთან ერთად ერთ-ერთი თვალსაჩინო სამაღლო ნაკეთობა არის, რომელიც ამშვენებს ქართული კულტურის მემკვიდრეობის ჩამოთვალთა ნუსხას. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ნამდვილად გეთანხმებით. ახალგაზრდებს რომ შეისწავლონ ეს ქორება, რათა აუცილებელია ჩვენი ქვეყნისათვის. კი ბატონო. სამ ვაზი და ქვევრი იქნება ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა საქართველოს იქნება. დიდი მადლობა. ამინ. დიდი მადლობა. გეთანხმებით და ჩვენსავით. მოუწოდოთ ყველას, ვინც გვისმენს ახლა რომ რეალურად ესეთი მამაპაპული რაღაც ტრადიციული საქმიანობები აუცილებლად უნდა ვისწავლოთ. დიდი მეტრე წარმატებები უსურვოთ ბატონ ზალიკო ბოჟაძეს და მისი ტრადიციის გამგზელებელ მონაგარს და ყველა მეთუნეს, ვინც ამ მრავალსაუკუნოვან ტრადიციას დღემდე აცოცხლებს. მართლაც მადლიან და ქართულ საქმეს აკეთებთ. ჩემო კარგებო და ღმერთმა ხელი მოგიმართოთ ამ საქმეში. ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს და ძალიან საინტერესო თემა იყო. არ ნაკლებ საინტერესო სტუმრები გვყავს ხოლმე ყოველ შაბათ კვირას დილის 10:00 წუთიდან რადიო პირველი არხის ეთერში, ახლა კი სოფლის დილის ეთერში უკვე აგროინფოს დრო დგება, ანუ გაგაცნობთ რა მოხდა საინტერესო და მნიშვნელოვანი გასული კვირის განმავლობაში ქართულ აგროსფეროში. Агроинфо. ინოვაციური ტექნოლოგიით დამზადებული ქართული ვაშლის ჩიფსი რეალიზაციაში უკვე ჩაეშვა. პროდუქცია თბილისსა და ბაკურიანში რამდენიმე სუპერმარკეტში იყიდება. უახლოეს დღეებში კი ჩიფსები თბილისის მასშტაბით რამდენიმე ფიტნეს ცენტრში შევა. როგორც ახალი ქართული ბრენდის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა თამარ შეითნიშვილმა განაცხადა, ხილის ჩიფსი აბსოლუტურად ნატურალური პროდუქცია, რომელიც შეიცავს მხოლოდ ვაშლს და მზადდება ზეთისა და დანამატების გარეშე. მისი თქმით, ასეთ პროდუქტებზე მოთხოვნა მზარდია მსოფლიო მასშტაბით. ჩიფსები რეალიზაციაში დაახლოებით 1 თვეა ჩაეშვა და ბრენდი სწრაფად ვითარდება. პროდუქციის გასაყიდი ფასი 3.50 თეთრია, როგორც თამარ შეითნიშვილი ამბობს, შედარებით მაღალი ფასი პროდუქციის ხარისხმა და მისმა სიჯანსაღემ განაპირობა. პროდუქციით უცხოელების დაინტერესდნენ, ამ ეტაპზე მოლაპარაკება მიმდინარეობს რამდენიმე პარტნიორთან და სამომავლოდ ქართული ვაშლის ჩიფსის ექსპორტზე გატანაც იგეგმება. საწარმო გორის რაიონის სოფელ დიჩში მდებარეობს, პროექტის ავტორი კი აგრარული უნივერსიტეტის რამდენიმე სტუდენტია. გადაცემა ფერმა სხვა შორის მათი პირველი სტუმარი იყო, როცა ისინი იყვნენ და ჯე კიდევ პატარა კუსტარული ის დანადგარში აშობდნენ. ეს სიუჟეტი ჰქონდა ფერმაში ამ სტუდენტებს. ეხლა უკვე ინტერესი იქნება იმ პატარა კუსტარული დანადგარიდან როგორ გამიტარდა დიდ საწარმოზე როგორ გადავიდა. ხო, ჩემოდა მეტრა და გავიგოთ როგორ გაფართოვდნენ. ცხოველთა იდენტიფიკაცია რეგისტრაციის პროგრამის მიმდინარეობაზე იმშელეს სურსათის ეროვნულ სააგენტოში გამართულ შეხვედრაზე. სააგენტოს ვეტერინარიის დეპარტამენტის და გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის
წარმოადგენლება. პროგრამის ფარგლებში 2017 წელს გატარებული ღონისძიებების შეაფასეს და სამომავლო გეგმები განიხილეს. ასევე წარმოდგენილი იყო ის სტრატეგია, რომელიც საერთაშორისო ექსპერტების დახმარებით შეიქმნა და მომავალში გასატარებელ ღონისძიებებს მოიცავს. აღნიშნული სტრატეგია საფუძვლად დაედება იდენტიფიკაცია რეგისტრაციის სრულ სისტემას, ასევე ხელს შეუწყოს ფერმიდან სუფრამდე სახელმწიფო კონტროლის მექანიზმის გაძლიერებას. წელს ცხოველთა იდენტიფიკაცია რეგისტრაციის პროგრამის ფარგლებში 311,758 სული მსხვილფეხა და 95,957 წვრილფეხა პირუტყვია იდენტიფიცირებული. ცხოველთა იდენტიფიკაცია რეგისტრაციის პროგრამა საქართველოში 2012 წლიდან გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ფაოს დახმარებით და ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება. ამ დრომდე 3 მილიონამდე მსხვილფეხა და წვრილფეხა პირუტყვია იდენტიფიცირებული, ხოლო 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა ახალი რეგულაცია, რომლის თანახმადაც სასაკლაოზე არაიდენტიფიცირებული პირუტყვი ვეღარ დაიკვლება. კიდევ ერთი სასიამოვნო სიახლე, საქართველოში ბრაილის შრიფტიანი ღვინის ეტიკეტიანი ბოთლები გაიყიდება. არსებული ინფორმაციით, პოსტსაბჭოური ქვეყნებიდან საქართველო პირველია, სადაც მხედველობა დაქვეითებული ადამიანებისთვის ბრაილის შრიფტიანი ღვინის ეტიკეტიანი ბოთლები გაყიდვაში 1 თებერვლიდან ჩაეშვა. უკვე ინიციატივა ორგანიზაცია მომავლის სოფელს ეკუთვნის. ბრაილის შრიფტიანი ღვინა კი კომპანია ნავაზელმა ჩამოასხა. ბრაილის შრიფტიანი ეტიკეტით პირველად საფერავის გაყიდვა დაიწყება და ღვინის მაღაზიებში ის ეტაპობრივად გამოჩნდება. ძალიან კეთილშობილი საქმე გაუკეთებიათ ამ იდეის ავტორებს. ახლა კი ლიტველები, შემდეგი ინფორმაცია, ლიტველები აჭარაში მოგზაურობით ინტერესდებიან. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ინფორმაციით, აჭარის ტურისტული პროდუქტები ლიტვის საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზე ყურადღების ცენტრში მოექცა. ვიზიტორების განსაკუთრებული დაინტერესება მთიანი აჭარის ტურისტულმა შესაძლებლობებმა გამოიწვია. გამოფენის ფარგლებში დეპარტამენტის წარმომადგენლებმა გამართეს პრეზენტაცია, სადაც ტურისტული სარეკლამო კომპანიებისა და მედიის წარმომადგენლებს აჭარის ტურისტული შესაძლებლობები გააცნეს. პრეზენტაცია დეგუსტაციით დასრულდა. მათივე ინფორმაციით, მიმდინარე წელს აჭარის ლიტვაში პოპულარიზაციის და რეგიონში ლიტველი ტურისტების მოზიტვის მიზნით პირისპირ შეხვედრები გამართება წამყვანი ტელეკომპანიის მესამე არხის National Geographic-ისა და ლიტვაში პოპულარული ვებსაიტების მენეჯმენტთან, ასევე წამყვანი ტურისტული კომპანიების წარმომადგენლებთან. ლიტვის საერთაშორისო ტურისტული გამოფენა 26 იანვარს დაიწყო და 28 იანვარს დასრულდა. გამოფენაზე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი დამოუკიდებელი სტენდით იყო წარმოდგენილი. აი ასეთი იყო მიმდინარე ახალი ამბები სოფლის და სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ახლა კი მე მგონია, რომ ცოტა რელაქსი არ გვაწყენდა, სასიამოვნოდ განმოხტვის და დადებითად დამოხტვის ყველაზე კარგი საშუალება გაირითმა. ყველაზე კარგი საშუალება, რასაკვირველია, კარგი უმორია, რომელსაც თამარი შემოგთავაზებს. დღეს აბალახდება ჩვენთან ამბოში. ხო, ინფორმაციით ისე დავტვირთეთ ჩვენი მსმენელი, ახლა დრო ცოტა გამტვირთოთ, ხო და სახეზე გატყობთ, ყურებზე გატყობთ გაყოფილებას და ვიწყებთ შემდეგ გაყოფილებას სოფლის დილაში, იუმორისტულ ბლოგს. ქუთაისში ავტობუსში რეისი დაასრულა. ქუთაისში ავტობუსმა რეისი დაასრულა და მძღოლმა წინაკარი გაახო. დაიძახა: "ჰე, ახლა გადავიხადოთ და ხელი გაიშვირა." ჩავიდა 1 2 3, გადაირია მძღოლი: "ჰე ბიჭო, გადაუხდელად რომ მიდიხარ, ჭირისუფალი თუ გონი ვარ, ხელი მაინც ჩამომარტივ თქვენ გაიხალხო." დობორჯგინიძე, გამეთრიე, მოყევი გაკვეთილი. მასწავლებლო, ჯერ სიამოიკითხეთ, იქნება არ ვარ კლასში. აი მერტი გამახსენდა. ისე რა Facebook-ზე რაღაცა კომენტარებში წეს ერთი ბიჭი, რომელიც არის გვარად აფციაური რა და რაღაც წერსო, ზივარო გამოცდაზეო და მოდის გამომცდელიო. აიღო ჩემ პირადობა უნდა გედასალოცლებლად რა გამოცდის წერის დროს და აიღო ესა და წაიკითხე ხმამაღლაო ჩემი გვარიო და მეორე გამოცდელმა ეკიდან ჯანმრთელობაო, აფციაური. აფცი, ეგონა დააცემინა. ჯანმრთელობა. გურული ამერიკიდან ურეკავს დედას და ეუბნება: "ნენაა, ნატალია ბიჭი იმშობიარა, მაგრამ არ ძეი არ აქვედა, ზანგის ქალი აჭობს ზუზუს, ამისა ბაღალა თა თეთრი არაო. ნენაა, ხუთი ბაღალა გაგაჩინეთ, ძეი არც მე მქონდა, ჩვენი ძროხის რძით დაგზარდეთ ხუთივე, მაგრამ რქები მარტო შენა მოგივიდაო." მიხდა. მიხდა რაშიც იყო საქმე. მიხდა, კი, რას გამოაპარებ გურულ დედას. აბა. ასეთი იყო ჩვენი იუმორისტული ბლოკი, იმედია ცოტა ორივე ყმით გაგაღიმეთ. მე ნამდვილად. აჰა. აგერ შეგვიძლია გამოცდა. ახლა კი დროა სასარგებლო რჩევები მოგაწოდოთ. რომელსაც დღეს მე შემოგთავაზებ. კი ბატონო.
სასარგებლო რჩევები. დღეს გავიგებთ რა საქმეები შეგვიძლია ჩავატაროთ ბახსა და ბოსტანში თებერვლის განმავლობაში. ხო, თებერვალი დადგა, ხეში წყალი ჩადგაო და შეგვიძლია უკვე აქტიურად შევდგეთ რაღაც საქმიანობას. იწყება უკვე სეზონი. კი, თებერვალის ზამთრის მესამე თვეა, თოვლით და სიცივით, თუმცა დღის ხანგრძლივობა მნიშვნელოვნად იზრდება, მზე უფრო თბილი და ნათელი ხდება. შესაბამისად, ბუნება და ჩვენი ბაღიც გასაღვიძებლად ემზადება. მეურნე ადამიანის საგაზაფხულო სამუშაოების შემსუბუქებისათვის სწორედ ამ თვეში იწყება აქტიურ ზრუნვას. თებერვლის თბილ დღეებში ყურადღებით უნდა დაათვალიეროთ ხეხილის ბაღები, უნდა მოვაშოროთ შემორჩენილი ფოთლები და ნაყოფი. ხშირად სწორედ მათში იზამთრებს ნაყოფის სიდამპლე, რამაც შეიძლება დაავადოს ნარგავები და შეამციროს მოსავლიანობა. ასევე ყურადღებით დაათვალიეროთ ხეხილის ვარჯი. ქერქში ხშირად მავნებლები დებენ კვერცხებს, მათი მოშორება აუცილებელია, რადგან დათბობისთანავე მატლები გამოიჩეკება და ტოტებს, ყლორტებსა და კვირტებს დააზიანებს. მნიშვნელოვანია მუხლუხო მატლების მოცილება, რომელიც ხეებზე იზამთრებენ. თუ ტემპერატურული რეჟიმი დღეხამის განმავლობაში მკვეთრად იცვლება, ხეები კირხსნარით უნდა შევათეთროთ. 10 ლიტრ წყალზე 2-3 კილოგრამი გადამწვარი კირი უნდა შევაზავოთ. ამავე მიზეზით ხეებზე ზოგჯერ ქერქის კდება, მაღლა იწევს, ვარჯს შორდება და ქერქის ქვეშ დარჩენილი სიცარიელე მავნებელთა ბუდედ იქცევა. ამ შემთხვევაში ქერქი შეგიძლიათ წვრილი ლურსმნით მიაჭედოთ და იგი გაზაფხულზე ისევ შეეზრდება ხელს. ან მოაცილეთ და ბაღის მალამო წაუსვით, რომ ჭრილობა არ დარჩეს. მოაცილეთ ხეებს ხავსი და მღიერები. თებერვალში თუ კი თბილი ამინდი დადგება, აუცილებელია დავიწყოთ ხეხილისა და კენკროვანი კულტურების გასხვლაც. სხვადასხვა ხეხილოვანი კულტურების მოწესრიგება უპირველესი საქმეა, რომ მერე კარგი მოსავალი მოგცეს. კენკროვან კულტურებს გადაბერებული, დაავადებული და სუსტი ტოტები უნდა მოვაცილოთ, რომ სხმოიარობა უხვი იყოს. მნიშვნელოვანია აგრეთვე უხვი ნალექის პირობებში, ნარგავებში არ დადგეს თოვლის ნადნობი ან წვიმის წყლები. ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ჩაატარეთ სადრენაჟო ღონისძიებები, რომ მცენარეთა ფესვთა სისტემა ჭარბმა ტენმა არ დააზიანოს და წყალი არ დაგუბდეს დიდხანს იქ. ამავე პერიოდში შეადგინეთ თესვისა და დარგვის პირადი სამეურნეო კალენდარი. უნდა განსაზღვროთ, რისი დათესვა დარგვა გინდა და სად უნდა მოიძიოთ. მოამზადეთ თესლი დასათესად და აფასოვეთ დათესვის დროის მიხედვით. დაიწყეთ ჩითილების გამოყვანა დახურულ სივრცეში, გამხმარი დატეხილი ტოტები, ნასხლავი, ასე ფოთლები და სხვა ორგანული ნარჩენები მოაგროვეთ და გამოიყენეთ კომპოსტირებისათვის, ბრიკეტირებისათვის, კვლების ასამაღლებლად და ასე შემდეგ. გაზაფხულზე ბევრი საქმე გექნებათ, ამიტომ გარკვეული სამუშაო ობის ჯობს ახლა მოილიოთ. შეადგინეთ ფერმერის დღიური, დაიწყეთ ჩატარებული სამუშაოების და გაწეული ხარჯების აღრიცხვა, რათა წლის ბოლოს შეძლოთ დადგენა, რამდენად შემოსავლიანი იყო თქვენთვის მეურნეობა, რამდენად დაფასდა თქვენი შრომა. გარდა ამისა, ეს დაგეხმარებათ შემდეგ წელს სამუშაოების უკეთ და ეფექტურად დაგეგმვაში. წარმატებულ და მოსავლიან წელიწადს გისურვებთ. ასეთი სასარგებლო რჩევები მიმოწოდეთ, რომელსაც თუ გაითვალისწინებენ ჩვენი მსმენელები, დაწნობილია, რომ ძალიან კარგ შედეგს მიიღებენ საბოლოო ჯამში. დროს კარგად გადაანაწილებს. მე შეიძლება შეცურვილებს შემდემეთ. ჩვენი გადაცემის ბოლოს კი უკვე ლიტერატურის მოყვარულებს ბუხრისპირა ამბებს გთავაზობთ. თამარ, დღეს რა შემოგთავაზებ? დღეს ცნობილი ლიტერატურის ნინო დარბაიძის ბიოგრაფიულ მოთხრობას სათაურით მათხოვარი ნაჩნიკის ქვეშიდან. ოი, რა საინტერესო. პატარა რომ ვიყავი, აი ძალიან პატარა. ასე მეგონა, არა მხოლოდ ბავშვები, არამედ უფროსებიც უნივერმაგში იყიდებოდა. მოგინდებოდა ბებია, შეხვიდოდი, ჩადგებოდი რიქში და რომ მოგიწევდა, ეტყოდი: თუ შეიძლება ერთი გამხდარი, შავკაბიანი, ჭაღარათმიანი, ჭრელწინსაფარზე დიჯიბებიანი დიდედა, ანუ დიდი ბებია შემიხვიეთ. კარგი, ორი პაპინაც იყოს, ორივე ერთი სიმაღლის, ერთი წითელთმებიანი, მეორე ცოტა გრძელცხვირა და ორივე ტკბილი. სამი ერთად რა ღირს? ერთი ზანტი ბებიაც გავაყოლო თავისი ბანტიანი გიტარით და ზრდილობიანი ქმრით. იყოს ხურდა არ მინდა. мама ჩემი ერთი ჩემსავით ჰაი ხარა და ხარი ხარალე იყო. ამიტომ ყიდვა გაყიდვი საქმეები მუდამ დედა ჩემს ებარა. ესე იგი ჩვენ ყველანი დედა ჩემის ნაყიდები ვიყავით, მზამზარეულები, ისეთები როგორსაც გხედავთით. აი თვითონ დედა ჩემი ვიღამიყიდან სადა არჩია, ასეთი ლამაზი და სულ მორთულ მოკაზმული, თან ასეთი მკაცრი, მკაცრიც არა, შეუვალი, ერთს რომ იტყოდა და მორჩა. მაგას კი ჩემი გონება ვერა და ვერ სწდებოდა. თუ мама ჩემი იყიდა, რა დუნდოდა.
ზღვაზე ლამაზი და მორთული რუსი დეიდები ბევრი იცოდა. თან ისინი სულ მეფერებოდნენ შოკოლადებსა და ცარიელ დუხის ფლაკონებსაც ჩუქნიდნენ. მანიკურისასაც. ახლა დედაჩემი მალე 80-ისა შესრულდება. ვინც იცნობს დამეთანხმება და ვისაც არ უნახავს, კი დაიჯეროს, კი არა. როგორიც იყიდა мама ჩემმა მორთულ მოკაზმული პრიჩოსიანი, დღესაც ისეთია სახეზე წამლად ერთი ნაოჭიც არ აქვს. უპომადოდ რანაირია მართლა არასოდეს დამინახავს. მამლის პირველ დაყივლებამდე უკვე მაკიაჟი მოლეული აქვს. დედაჩემთან ერთად სადმე წასული, რაც არ უნდა გავპრანჭულიყავი, იერით მის ხელზე მოსამსახურეზე მეც ვერ ვკაჩავდი. მივდივარ თეთრ ასე დიღმის ბაზართან, თქვენ ჯვარი გწერია და საპანაშვიდო ყვავილები უნდა ვიყიდოთ. გავიხედე და ერთი ძალიან ნუ მეტი რომ არ შეიძლება, ისეთი გულში ჩასახუტებელი მწერალი მოდის. მოვიკითხეთ ერთმანეთი, დავემშვიდობეთ მეზობლის პანაშვიდიც მოვილიეთ, მოვედით შინ და დედაჩემს ერთი არ გაუხიმია. ახლა მთლად ისეთი ახლობელიც არ იყო განსვენებული დედაჩემი ჯავრით რომ გადაყოლოდა. ისეთი მომენტია გული რომ გიგრძნობს, ერთი ბიძგიღა უნდა ადამიანს პირის გახსნამდე და ვაი. მაგალითად კითხვა ხომ შვიდობაა? კი ბატონო, კითხა კიდეც პაპიდა ჩემმა ევჟგენიამ და წამოვიდა. რაღა მშვიდობა შენი, ეს მამაილა ესა. სიცხვილით ქუჩაში ვერ გაივლი ამასთან ერთად. თავი მომწონს, ქვეყანა შემოგვჩერებია, ვდგავარ საუკეთესო ყვავილებს ვარჩევ, გავიხედე და ერთი დაძენძილი, გაუბედურებული მათხოვარი გვიყურებს. ხომ იცი ჩემი ჩვილის გულის, ჩვილი გულის ამბავი, პორტმანის კუთხეში თავჭაყოფილი გასაკითხს ვეძებ ორი თითით. ავწიე თავი და რას ვხედავ? ეს ჩემი შვილი გაექანა, კისერზე შეახტა, ლამის ძირს დასცა. გასტუკივით ჩამოეკიდა და ჰაერში ფეხებს აფარტხალებს. ძლივს ჩამოხსენი იქიდან. ვის დაემგვანა ეს უთავმოყარეო? არა, ჯიში, ჯიში. ცოტა დრო გავიდა თუ ბევრი ერთხელ ტუშის ჩამოსვლამდე ატირებული დედაჩემი იმ მათხოვრის სურათიან წიგნს მაჩვენებს. არ თქვენ არ ვარგიხართ, გენიოსი კაცი გვერდზე ყავდა და მეგობრებს მაინც თითო ტკბილი სიტყვა რომ გეთქვა, დღეს ცოცხალი იქნებოდა. რა წიგნები მიუმატა იმის მერე, კარგად არ ვიცი. ის ერთი კი ნაჩნი ქვეშ მთელი საუკუნე ეტო. კარგი იყო, მართლა სათბოულობ ამ რაღაცას. მოკლედ შენ ისე გსაქვია, თაწყაროები წარმო. მოთხრობის ავტორი ჩემი კურსელია ნინო დარბაიძე. უნივერსიტეტში ერთად დავამთავრე ფილოლოგიის ფაკულტეტი მე. გადაეცით ბევრი კომპლიმენტი ჩემგან. ასეთი იყო დღევანდელი სოფლის დილა სტუდიაში თქვენთვის მუშაობდი ჟურნალისტები თამარ ბოლქვაძე, დემეტრე გემლიძე, პროდიუსერი ლელა ვაშაკიძე და ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი. ხვალამდე გემშვიდობებით. ზარდათავის უბეში მე არის მისი მშობელი.